სამხრეთ-დასავლეთ საქართველოს ისტორია, არქეოლოგია, ეთნოლოგია ბათუმში საერთაშორისო სამეცნიერო კონფერენცია დაიწყო. ბათუმის გამწვანების სადავეებთან დოკუმენტები გვიამბობენ ქართული პრობლემები, ქართველ ემიგრანტთან აზრებში. ეს მოკლე ჩამონათვალია თემებისა, რომელიც დღეს მომხსენებლებმა წარადგინეს. ღონისძიება საარქივო სამმართველოში ტარდება. კონფერენციის ფარგლებში ხელი მოიწერა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს ქუთაისის სახელმწიფო ისტორიულ მუზეუმთან. ღონისძიება ხვალდასრულდება. Ამრიგის გამავლობაში სამინისტროს საქმეუწყებო დაწესებულება აჭარის საარქივო სამმართველო უმასპინძლებს უკვე მეცხრედ საერთაშორისო სამეცნიერო კონფერენციას თემაზე სამხრეთ-დასავლეთ საქართველო. მასში მონაწილეობს სხვადასხვა ქვეყნის უმაღლესი სასწავლებლების სამეცნიერო კვლევით დაწესებულების წარმომადგენლები და რაც მთავარია, მონაწილეობენ ახალგაზრდა მკვლევარები, რომლებისთვისაც შესაძლებლობა გამოცდილ აკადემიურ პერსონალთან ერთად წარმოადგენენ თემები, მიიღონ გამოცდილება, შეიძინონ ახალი უნარები. ჩვენი ეს ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან წარმოადგენილი მასალებიდან უმრავლესობა ეხება ჩვენი კუთხის ისტორიას. მოლოდინები, ეს არის ის, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის საარქივო სამმართველოს მიერ წლების განმავლობაში მიღწეული მუშაობის შედეგების გაცნობა და ერთმანეთისადმი გაზიარება, სხვადასხვა მეცნიერ თანამშრომლების მიერ მიღწეული კვლევის შედეგების განხილვა აღნიშნულ კონფერენციაზე, რაც ძალიან დიდ როლს ასრულებს ჩვენთვის, როგორც ახალგაზრდა მეცნიერებისთვის, მომავალი მეცნიერებისთვის, ჩვენი განვითარებისა და შემდგომი პროფესიული, ასე რომ ვთქვათ, და კარიერული წინსვლის პროცესში.